მოგესალმებით, მე გახლავართ პოეტი, არტისტი გიორგი ბუნდოვანი. დღეს მე ვიმყოფები საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ასეთ შესანიშნავ მანსარდაზე და მე მისურს გესაუბროთ ჩემი შემოქმედების ბოლო პერიოდის ნაწილზე, რასაც ჰქვია არტ ჯგუფის სტიგმატი, ანუ ჩვენ ვაკეთებთ კინო პოეზიას. ჩვენ ვართ ლიტერატორები, ჩვენ ვართ პოეტები, ამ ჯგუფში გაერთიანებული ადამიანები, რომლებმაც რაღაც ეტაპზე თავისი შემოქმედების მიხვდნენ, რომ უბრალოდ ფურცელზე კალმით პოეზიის წერა აღმოჩნდა მათთვის არასაკმარისი, მათი შინაგანი მისტერიების და მათი შიდა ბუნების გადმოსაცემად, მათი მუზების ხორჩშესყმისათვის, და ჩვენ დავიწყეთ ფილმების კეთება. და შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ჩვენ ვართ ნოვატორები ამ სფეროში და ამიტომაც დავარქვით ჯგუფს კინო პოეზია და ჯგუფის ოფიციალური სახელი კი არის სტიგმატი. ჩვენი ჯგუფი უკვე 4 საერთაშორისო არტ ფესტივალის მონაწილეა, შესაბამისად ამ ფესტივალების კატალოგებშიც ვართ შესული, როგორიც არის არტისტერიუმი, ყაზახეთში ალმაატაში არტბათ ფესტი, გარიყულას ფესტინოვას საერთაშორისო არტ ფესტივალი, და ჯგუფი მუდმივად მართავს თავისი ფილმების პრეზენტაციებს და კინოჩვენებებს. მუდმივად ვაწყობთ აი ამ ღონისძიებებს, მათ შორის საჯარო ბიბლიოთეკაში უკვე ჩატარდა ჩვენი ჯგუფის 2 ღონისძიება და ახალი ფილმების პრემიერა, როგორც 2010 წელს, ისე 2012 წელს. რაზეც რა თქმა უნდა დიდი მადლობა ბიბლიოთეკის ხელმძღვანელობას და დირექციას. ისევ დაუბრუნდები კინო პოეზიას. ჩემთვის პირადად, როგორც პოეტისათვის, 25-წლიანი, მინიმუმ 25-წლიანი გამოცდილება ლიტერატურაში მუშაობისა საკმაო გამოდგა იმისთვის, რომ მე დავრწმუნებულიყავი, რომ ჩემთვის უფრო ფართო არეალი და ფართო სპექტრი იქნებოდა საჭირო აი ამ მუშაობის ხელოვნებაში, ამ დარგში მუშაობის გასაგრძელებლად. და მე მივხვდი, რომ უნდა გადამეხარისხებინა ჩემი შესაძლებლობები. მე მივხვდი იმას, რომ მე ხატო არ შემიძლია და ამიტომ ხატრულ, ანუ ნახატში პოეზიას ვერ გადავიტანდი. მე მივხვდი იმას, რომ ქანდაკებას ვერ გავაკეთებდი. მე მივხვდი იმას, რომ ვიცოდი, რომ სმენა არა მაგ და მე ვერ ვიმღერებდი ჩემ ლექსებს, ან გიტარაზე აკომპანიმენტს ვერ გავუკეთებდი. და ამ შემთხვევისთვის აღმოჩნდა ძალიან მნიშვნელოვანი ფილმების, ასე ვთქვათ, ფაქტურა. და როდესაც მე კამერა ავიღე პირველად ხელში და ეს კამერაც არისო 2006 წელს, როდესაც ჩვენი ჯგუფი ჩამოყალიბდა, ჩემი და ჩემი კოლეგისა და მეგობრის არტისტ მიხეილ გისტის ერთობლივი მცდელობით, ჩვენ ვიღებდით პირველ ფილმებს საერთოდ მობილური ტელეფონით. და იქიდან გამომდინარე, დღემდე მოყოლებული ჩვენ ვიძახით, რომ ჩვენი ჯგუფი მუშაობს დაბალ რეზოლუციაში. ფაქტურად ჩვენ საგანგებოდ ვიღებთ დაბალ რეზოლუციაში ფილმებს. და როგორც მე პოეზიაში ფაქტურად არასოდეს წინასწარ არ საზღვაროდი რა ლექს დავწერდი და არასოდეს ლექსზე არ მუშაობდი, ყოველთვის ჩემი ლექსები იწერებოდა ერთი ამოსუნთქვით და ერთი ამოხეთქვით, ასე ვთქვათ. ასეთივე არის ამ შემთხვევაში ჩემი ფილმები. ეხლა სიტყვა ჩემს შეიძლება ხშირად ხმარობ, მაგრამ უბრალოდ მინდა იცოდეთ, რომ ჯგუფის ხელმძღვანელი და ფაქტურად რეჟისორიც, ოპერატორიც და მონტაჟისტიც მე გახლავართ და ამიტომ ვაპირებ ამ სიტყვით, რომ მივხვდი, რომ ეს ჩემი ფილმებიც იგივეა რაც ჩემი ლექსები და ამიტომ ვერ იქნებოდა მომზადებული წინასწარ, ვერ იქნებოდა დაწერილი წინასწარ სცენარით. და ეს არის აბსოლუტურად სპონტანური ჯგუფი, რომელიც სპონტანურად იღებს ყოველგვარი სცენარის გარეშე ამ ფილმებს. ჩვენი მუშაობის პრინციპი არის მარტივი. ჩვენ ვიკრიბებით, გავდივართ სპონტანურად ბუნებაში, ვარჩევთ რაღაც ურბანულ ლანდშაფტს, ეს შეიძლება იყოს დანგრეული ქარხნები, ფაბრიკები, დანგრეული სხვადასხვა შენობები, მიწისქვეშა გადასასვლელები, ბოტანიკური ბაღი, უბრალოდ სკვერები, ვოგზალი, შეიძლება იყოს აი ესეთი სხვადასხვა ურბანული ლანდშაფტი. და იქ უკვე არტისტები, ჯგუფის წევრები იწყებენ სპონტანურ მოქმედებას. ეს მოქმედება შეხამებული არის იმ გარემოსთან, იმ კონკრეტულ გარემოსთან, სადაც იმ მომენტში იმყოფება არ ჯგუფის სტიგმატი და იმ აურასთან და იმ ენერგეტიკასთან, რაც იმ გარემოდან გამომდინარეობს. რა თქმა უნდა, მე როგორც რეჟისორი მიხეილ გისტთან ერთად მცირე, ძალიან მცირე მითითებებს ვაძლევ ხოლმე ჯგუფის წევრებს, ჩვენ იმდენად ვართ უკვე შეთამაშებულები და ვიცით რას ვაკეთებ. და რაღაცა განწყობას უქმნით, ელემენტარულ განწყობას. ეს ფაბულაც არ არის, უბრალოდ განწყობა. და აი ამის შემდეგ იწყება სპონტანური მოქმედება, რაც გამოიხატება შეიძლება ცეკვაში, შეიძლება სპონტანურ რაღაც არაადეკვატურ მოძრაობებში. და შემდეგ სამონტაჟო მაგიდასთან უკვე ხდება ლექსის ფორმირება, რასაც ჰქვია, ანუ კინოპოეზიის ფორმირება.
მე დაუბრუნდები ისევ ლიტერატურას ჯერ კიდევ 90-იან წლების დასაწყისში, როდესაც მე აქტიურად ვიბეჭდებოდი სხვადასხვა პერიოდულ ლიტერატურულ გამოცემებში. ერთ-ერთ ინტერვიუში მე ხშირად ინტერვიუებსაც ვიძლეოდი, ერთ-ერთ ინტერვიუში საუბრობდი, რომ პოეტები იყოფიან ზოგადად, ჩემი პირადი აზრი იყო ეს და არავის რა თქმა უნდა არ ვახოვდი თავს, პოეტები იყოფიან ორ კატეგორიად. ჩემი აზრით, ეს არიან სამაგიდო პოეტები, რომლებიც თავის ლექსზე მუშაობენ, შეიძლება დღეობით კი არა და თვეობით, და სპონტანური პოეტები, რომლებიც ერთი ამოსულთქვით წერენ თავის ლექსებს. აი ესეთი პოეტი ვარ მე, არასოდეს ჩემ ლექსებზე არ მიმუშავია და წერის მომენტი დამიჭერია ნებისმიერ სიტუაციაში. რა თქმა უნდა, ოჯახურ გარემოდან დაწყებული და დამთავრებული შეიძლება ბაზარში. აი ყოფილა შემთხვევები, როდესაც ბაზარში ხორცის რიგში, სადაც ხორცი იყიდებოდა და ყველაზე მეტი ჭყლეტვა იყო ხალხის, აი ამ ქაოსში და აი ამ საგიჭეთში დამდგარ ვარ და დამიწერია ლექსი. ასევე სპონტანურად ათასგვარ სიტუაციებში და ყოველთვის ჩემთვის გარემო, ნებისმიერი სახის გარემო იყო ხელსაყრელი გარემო, კი არ მიშლიდა ხელს, პირიქით ინსპირაციას იწვევდა ჩემში და შესაბამისად იგივეს ვიძახი იმ გარემოდან გამომდარი ებადებოდა ესა თუ ის ლექსები. საკმარისი ამისთვის გავიხსენო თუნდაც ის 8-წლიანი პერიოდი, როდესაც მე ტერენტი გრანელის საფლავს ვულიდი, პეტრე პავლეს სასაფლაოზე, ფაქტურად მიტოებულ საფლავს, და თვითონ ამ სასაფლაოზე სიარულის პერიოდში კვირაში 4-5 ჯერ მაინც დავდიოდი. 600 ლექსზე მეტი არის დაწერილი სასაფლაოზე. სასაფლაოზე ეხლა მარტო ჩემთვის არა, იგივე ტერენტი გრანელისთვის და ბევრი პოეტებისთვის, რა თქმა უნდა, ინსპირაციის წყარო იყო ხოლმე და ჩემ შემთხვევაში ასე მოხდა. უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არანაირი განსაზღვრული ფაბულა არ არსებობდა ჩემთვის, არანაირი განსაზღვრული რაღაც თემატიკა. და კინოპოეზია ზოგს ესმის და მეკითხებიან ხშირად, რომ თქვენ, ესე იგი თქვენ, მე, ანუ პოეტი გიორგი ბუნდოვანი ჩემს ლექსებს ვაჟღერებ ჩემს ფილმებში. არა, რა თქმა უნდა, ესე არ არის. ჩემ ფილმებში ლექსები არ არის. ჩემ ფილმებს ადევს მუსიკა, ექსპერიმენტული მუსიკა, და აქ მე მინდა აღვნიშნო, რომ ჯგუფს მუსიკალური ფონით ამარაგებს ჩვენივე ჯგუფის აქტიური წევრი ბატონი ალფრედ კარგლინისი, არტისტი. მას აქვს უნიკალური ექსპერიმენტული მუსიკის კოლექცია 50-იანი წლებიდან დღემდე. და პოეზია იმაში გამოიხატება, რაც უკვე ვთქვი, სპონტანურობაში. ანუ თვითონ ეს ფილმები არის პოეტური ფილმები, ეს არის პოეტური მისტერიები, ეს არის ფილმები რიტუალები, ფილმები კლოუნადები, ფილმები მასკარადები, ფილმები ტრაგედიები, ფილმები კომედიები, ყველანაირად შეიძლება შეფასდეს. და აქედან გამომდინარე ჩვენი მიდგომა გადაღებისადმი არის აბსოლუტურად ფაქტურად მსხვრევა ყველა იმ არსებული კლიშეების და სტანდარტების, რაც შეიძლება კინემატოგრაფიაში არსებობდეს. ანუ ჩვენ სულ სხვა კუთხით უდგებ და აბსოლუტურად მწირი ტექნიკით, ფაქტურად ყოველგვარი დასპონსორების გარეშე და ყოველგვარი ხელშეწყობის გარეშე შეიძლება ითქვას, რომ ჯოჯოხეთურ პიროვნებში კი ჯგუფმა სტიგმატმა უკვე 53 მილიარდ ფილმი გააკეთა და ეს თვლი, რომ საკმაოდ 2006 წლიდან მოყოლებული დღემდე და თვლი, რომ საკმაოდ დიდი რიცხვია. რა თქმა უნდა, პრობლემები ბევრია, სოციალური ეს დამძიმებული მუხტი ყველაზე აისახება. ხშირად არის ხოლმე მომენტები, როდესაც ჯგუფს უკვე ფაქტურად აი აღარ აქვს შინაგანი სულიერი რესურსი მუშაობისა, მაგრამ ჩვენ მაინც აი ერთ ოჯახად ვცხოვრობთ, შეიძლება ითქვას ასე, შეკრულები ვართ ძალიან და ერთმანეთთან რაღაცნაირი აი სულიერი მხარდაჭერით და ერთმანეთს მიმართ გაზიარების ამ მდგომარეობით ვახერხებთ, რომ ვარსებობთ და ჯგუფი არ ინგრევა. და ხმამაღალ სიტყვად მოშავმართეთ, მაგრამ ნამდვილად გვირობის ტოლფასი არის ეს ჩვენ შემთხვევაში, მე ასე ვთვლი. რაც შეეხება კიდე დაუბრუნდები კინოპოეზიას და ერთ ფაქტს დავასახელებ, რაც ბოლო პერიოდში მოხდა. გამოცხადდა ასეთი კონკურსი, ლიტერატურის მუზეუმმა გამოაცხადა კონკურსი, სადაც მოცემული არის 50 ქართველი ცნობილი პოეტი და მათი ლექსები და ინსპირაცია პოეზია ერქვა კონკურსს, ქვია კონკურს, და უნდა ამოგერჩია ნებისმიერი პოეტის ლექსი ან რამოდენიმე ლექსი და იმაზე შეგექმნა ერთი ხელოვნების ნიმუში. ეს იქნებოდა ნახატი, ფილმი, ინსტალაცია, პერფორმანსი, ხანდაკება თუ ასე შემდეგ. Ну, რა თქმა უნდა, მე რო გადავხედე ამ სიას, ამოვირჩიე ტერენტი გრანელი და ერთ საკმაოდ საინტერესო ლექსზე გავაკეთე. აი, რასაც ქვია ფილმში ლექსის გაჟღერება, ეს არის ერთადერთი შემთხვევა. ანუ პირდაპირი გაგებით კინოპოეზიის შემთხვევა არის ერთადერთი, რომ მე გავაკეთე ტერენტი გრანელზე ფილმი. უბრალოდ იქ იყო მოცემული შეზღუდვა 3-დან 5 წუთამდე და მე ცოტა გამიჭირდა ამ ჩარჩოებში ჩაჯდომა, რადგან მე ვერანაირ ჩარჩოებს ვერ ეგუები, სადაც ბუნებრივად ეგეთი ტიპი ვარ და გამიჭირდა ამ ჩარჩოებში ჩაჯდომა და აშკარად დაუკმაყოფილებლობის გნობა დამჩა. ეს ფილმი გავაგზავნე ჯერ დედლაინი არ დამთავრებულა ამ კონკურსის, არ ვიცი რა თქმა უნდა ეს ფილმი გაიმარჯვებს თუ არა.
მაგრამ ეს უკმარისობის გზნობა გამოიხატა შემდეგ იმაში, რომ მე დავჯექი შემდეგ სამონტაჟო მაგიდასთან და ეს ფილმი თავიდან გავაკეთე უკვე ჩემთვის და უკვე არა 5 წუთიანი და თუ 4 წუთი ნახევრიანი, არამედ გამოვიდა 12 წუთიანი. იმიტომ რომ სტიგმატის ფილმები დაახლოებით ლავირებს ქრონომეტრაჟი, ასე სუხ ორი ფილმი გვაქვს 5 წუთიანი, ჩვენ დაანჩენია 10 წუთიდან ზემოთ სადღაც 20-21 წუთამდე ფილმები არის ჩვენი სიგრძე. რა თქმა უნდა, მაყურებლების რეაქცია არის არაადეკვატური, ხშირ შემთხვევაში ვერგებულობენ, უჭირთ აღქმა, იმიტომ რომ სტანდარტების ნგრევა მაინც საზოგადოებისათვის ყველა ნებისმიერ სფეროში შეიძლება იყოს მიუღებელი. აქვე უნდა დავძინო და მადლობა უნდა გადაუხადო აუცილებლად ლიტერატურულ პორტალს ელექტრონულ ბიბლიოთეკას LibJS და ბატონ გიორგი კეკელიძეს, რომელიც თელი თითქმის 2 წლის განმავლობაში პრომოუშენს აკეთებდა ჩვენი ჯგუფის მაქსიმალურად, გვიწყობდა ხელს ივენთების მოწყობაში, ამ ივენთების რეკლამირებაში, ტელევიზიების მოზიდვაში და ასე შემდეგ. და ეხლაც უკვე როდესაც ბატონი გიორგი საჯაროშ დირექტორია გახლავთ გენერალური, აქაც ხდება წახალისება ჩვენი ჯგუფის, ჩვენ უკვე ორი ღონისძიება ჩავატარეთ საჯარო ბიბლიოთეკაში, რაზეც კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. დღევანდელ სიუჟეტს მე სურს კი არა და გადავწყვიტე რომ ფონად დავადო ჩემი რამოდენიმე საუკეთესო ფილმის ნაწყვეტები, ასე ვთქვათ, ამით გავამრავალფეროვნო დღევანდელი სიუჟეტი და ეს ფილმები არის იავნანა, ინდუსტრიული აღლუმი და ლენინიადა. ფილმი იავნანა არის შეიძლება ითქვას ერთ-ერთი კულმინაცია არტ ჯგუფ სტიგმატის შემოქმედებაში, რადგან ამ ფილმში აბსოლუტურად მისტიური მოვლენების თანხმედრით მოხდა კადრების გადაღება. აი ეს იყო სურათს მინდოდა მეთქვა, თუ იმე დაინტერესდება ჩვენი ჯგუფით, ჩვენი პოვნა ძალიან ადვილია Facebook-ზე და ზოგადადაც თბილისში ძალიან ბევრი გვიცნობს და თუ რამე ურთიერთობის სურვილი და თანამშრომლობის სურვილი ექნება ვინმე, ჩვენ ღია ვიქნებით. ახლა მე მინდა დაგიტოვოთ ელემენტარულად ავტოგრაფი, რახან მე მაინც პოეტი ვარ და ყველაფერს პოეტურად უდგები. ეს არის ჩემი ბოლოკრებული 2009 წელს გამოცემული ანტიყოფის მანიფესტი და უბრალოდ ავტოგრაფის სახით წაგიკითხავთ ერთ ლექს, რომელიც მიმაჩნია, რომ შეეფერება დღევანდელ სიტუაციას ალბათ. აწრიალება. ქარიშხლების თარეში, ამუსახურ მხარეში, უმეცრების არეში გადაკარგავს განგება. ნაწყვდიადებ თვალებში სუნთქვის სიმხურვალეში ჩვენი სასოწარკვეთა ნაადრევად ჩაწყდება. წალეკილი ნიმფების უწონადი ნივთების ვარსკვლავური ხილვების მზარდი სინანულია. ცოდვიანი ტვირთების მეწამული ფიქრების მოცილება განდევნა რახანი აქვს ცხურია. დაიკუხებს მარშები როგორც ფარშევანგები, გადაშლიან ხაზები ყვავილიან ყივილიან სონეტებს, განწირული ბავშვების დანთებული ხანძრებით ეწაფება სამყარო შემოწირულ მონეტებს. არის შემოვედრება და პლანეტებს შესწუდება, წარსულიდან შეკრთება საოცარი წუთები, შენთან შემოერთება, ღმერთებისგან შეწყდება, დაიღრება ცრემლებად რწმენის სამკაულები. ძალიან დიდი მადლობა, იმედია საინტერესო იყო ჩემი მონათხრობი საზოგადოებისთვის.